ოპოზიციამ თავარია რომ ოპოზიცია შეთანხმებული ვართ რომ შეიქმნას საგამოძიებო კომისია. ოპოზიცია შეთანხმებული ვიყავით რომ ჩატარებულიყო რიგგარეშე სხდომა. როცა მივმართეთ უკვე წერილით პრეზიდენტს და პრეზიდენტს გადაწყვეტილება უნდა მიიღო დაუგეგმავად გაფრთხილების გარეშე ორი დეპუტატი ქავთონი წითლიძე და ბატონი ხაბეიშვილი გაემგზავრდნენ საქართველოსდან შესაბამისად საკითხი რომ არ ჩავარდნილიყო და არ გადადებულიყო ეს საკითხი კიდევ 6 თვით. Президент მივმართეთ თხოვნით რომ არ გამოეცა არ ჩაენიშნა რიგგარეშე სხდომა და ჩვენ კი ამ კომისიის შექმნის საკითხს გავიტანთ მორიგ სხდომაზე რომელიც მომავალ სასესიო კვირაზე იქნება დღის წესრიგში რადგან ის რეგისტრირებულია უკვე დარეგისტრირებულია საკითხი და პრობლემა არ არის კენჭისყაზე გატანა ეხლა უკვე მთავარია რომ მომავალ კვირას ყველა იყოს და 52-ვე მანდატი გამოვიყენოთ ოპოზიციის თუ ვინმე წინასწარ შეთანხმების გარეშე არ იქნება სხდომაზე ან არ ჩათვლის საჭირო თხოვნისას ეს იქნება მისი ინდივიდუალური პასუხისმგებლობა და საქართველოსი გაიგებს თითოეული ადამიანი ვის არ უნდა რომ გამოძებული იქნას დანაშაულები სასამართლო სისტემაში წინახერისუფლების და ამხერისუფლების დროს. შეიძლება დეოლიგარქიზაციის კანონპროექტი მოძრაობის მიერ დაინიცირებული კანონპროექტი უნდა განიხილოთ გაერთიანებულ კომიტეტზე რა შეეფასოთ ეს კანონპროექტი რა განსხვავება ლეგიტიმის კანონპროექტის და დაუჭერთ რა ხარს. მე მოვისმენ ამ კანონპროექტის განხილვას ის უფრო სისტემურ მიდგომაზე ორიენტირებული ვიდრე პერსონალურ მიდგომაზე რაც არის ასევე რეკომენდაციებში არაერთხელ აღნიშნული მაგრამ ჩემთვის მნიშვნელოვანია მსჯელობაზე დასწრება მსჯელობის მოსმენა და ამის შემდეგ მივიღებ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება მოსამართლეების შეხვედრას დღეს პრემიერ-მინისტრთან როგორ შეეფასეთ იმ სამინისტროს რომელიც არის შეერთდა და არ ისინი არ გამოიცნენ მოსამართლეები რომ ასე თქვა და პრემიერის ის რომ პრემიერი ეახლა კლანს ეს არის დასტური იმის, რასაც წლების მანძილზე საუბრობენ ქვეყნის შიგნით და ქვეყნის გარეთ, რომ ეს არის ურთიერთსარგებელზე ურთიერთ დამოკიდებული ორი მხარე, ხელისუფლება და კლანი, რომელიც სარგებლობს ერთმანეთით. ღარიბაშვილი საერთოდ არაფერ შუაში არ იყო, აი ამასთან რაც გააკეთა, ეახლა კლანს და ილაპარაკა, მოითხოვა პატივისცემა. პატივისცემას არ ითხოვენ, პატივისცემა ან არსებობს, ან არ არსებობს. პრემიერ-მინისტრის საქმე საერთოდ არ არის, ასე გრუ გადაეფარა კლანს და კიდევ ერთხელ დაადასტურა, რომ ეს არის კლანი და შეზრდილია ხელისუფლებასთან.